Rusii blogării საქართველოში არ შემოუშვეს. Alexei Romanovi საქართველოში სომხეთიდან მოდიოდა და სადახლოს გამშვებ პუნქტზე არ შემოუშვეს. Social Bruxelles-ში მან დაწერა, რომ 6 საათიანი ლოდინის შემდეგ გადასცეს დოკუმენტი, რომელიც ასახავს საქართველოში შემოსვლაზე უარის თქმის გადაწყვეტილებას. Უცხოელთა და მოქალაქეობის არ მქონე პირთა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ საქართველოს კანონი საქართველოში შემოსვლაზე უარის თქმის არაერთ საფუძველს მოიცავს, მათ შორის არის საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებული გათვალისწინებული სხვა შემთხვევები. Სწორედ ეს პუნქტი არის მონიშნული ალექსეი რომანოვისთვის გადაცემულ დოკუმენტში. Თვითონ ბლოგერი მის არ შემოშვებას 2021 წლის შემოდგომაზე საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ციხიდან გათავისუფლების მოთხოვნით გამართული აქციების შესახებ მის მიერ მომზადებულ რეპორტაჟებს უკავშირებს. У меня за спиной пункт пропуска Садахло, который Чем Зурксукан Садахлос гамшеби пунктия, რომელმაც მე დღეს არ გამატარა. Ак გამაჩერეს დაახლოებით 6 საათი და 6 საათის შემდეგ მომწეს აი ასეთი ფურცელი. Საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ განიხილა ჩემს მიერ ვიზის მოთხოვნა და გადაწყვიტეს რომ ვიზა არ მომცენ. Ам ფურცელზე ბევრი მიზეზი წერია, თუმცა ჩემ შემთხვევაში მონიშნეს პუნქტი სახელად სხვა მიზეზები. 6 საათი ველოდებოდი და მაინც ვერ გავიგე რატომ არ შემიშვეს. Moklet Sakartvelo amdromde chemtvis miuzudomeli rcheba. Autsileblad gavarkvev ras nishnavs es. Maks ečvi rom gadaqvetileba chems jurnalistur sakmionobas ukavshirdeba. Rogorts megobrebi meubnebian, amashi damnashavia chemi profesia. Jurnalistebi tanamedrove Sakartveloshi gansakutrebuli quradghebis kveshariyan khelisuflebis da spetsamsakhurebis mkhridan.